ავეჯის უდრაც არის და მომავალში ჩვენ ზარკვართობ კიდევ უფრო მეტი თანხების ალოკაცია მოხდეს. თქვა რომ ეს საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც არის ზოგადად აპრობირებული ფორმა თანამშრომლობის, დაბადებით უზრუნველყოფაში შემოვიდეს და რომელიც დაეხმარება ბანკებს და თავის მზარდი პაიპლაინის პროექტების როგორც წავა მისათვისება, თუ როგორც წავა მის იმპლემენტაცია, ჩვენ ვარაუდობთ მოთხოვნა იქნება. შემთხვევაში როგორც მოვარგეთ ჩვენს რეალობას და ჩვენს მოთხოვნებს და მცირე ბიზნეს, უდიდეს მცირე ბიზნესზე საუბარი რა მიდაარსებია, 2 მილიონი ლარამდე არის. ყველანი დეტალებში ჩახვედით. საბოლოო ჩვენი შეთანხმება დიდად განსხვავდება იმისგან, თუ რა შემოთავაზება ჰქონდა ჩვენ თავიდან. ესეც კარგია. ეს იმასთვისაც რომ ეს ჩვენ ყოველი უძრავს. აღნიშნული პროექტი იყო ფაქტობრივად საგანი აპოპირებული სხვადასხვა ხაზები აქვს სხვადასხვა პროექტ. 20 ივნისის მოვლენების შემდეგ ჩვენ შევთანხმდით სამოქმედო გეგმაზე და გავაცხადეთ ეს გეგმა, რომლითაც დავეხმარებოდით ტურისტულ ბიზნესს, რომ შეგვერბინებინა ის ნეგატიური ზემოქმედება, რაც პოლიტიკურმა არასტაბილურობამ და შემდგომმა რუსეთის მხრიდან ფრენების შეწყვეტამ მოუტანა ჩვენ ტურიზმს. ამ გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის საკრედიტო საგარანტიო სქემის ამოქმედება და მისი გადაწყობა ძირითადად ტურისტული ბიზნესის განვითარების მიზნებისთვის. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 12 უმსხვილესი ბანკი და პრაქტიკულად ეს ჩვენი საბანკო სისტემის 99%-ია მობრძანდა სამინისტროში და ხელი მოაწერა მემორანდუმს, რითიც დაიწყება საკრედიტო საგარანტიო სქემის ამოქმედება. ეს არის შესაძლებლობა ჩვენი სასტუმრო ბიზნესისთვის, ჩვენი ტურისტული ინდუსტრიისთვის, მცირე ბიზნესისთვის მიიღოს ახალი დაფინანსება, ახალი წესები თავისი ბიზნესის გაფართოებისთვის ან ახალი სასტუმროების ასაშენებლად და სახელმწიფომ გამოყოს საფინანსო რესურსი, რითიც 70%-მდე უზრუნველყოფა ამ წესების მოხდება ჩვენი დახმარებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს, რომ არა მარტო შევინარჩუნოთ დღევანდელ დონეზე ჩვენი ტურისტული ინდუსტრია, მიუხედავად უდიდესი დარტყმისა, რაც მიადგა, არამედ შევინარჩუნოთ განვითარების ტემპიც და დავეხმაროთ ახალ სასტუმროებს, ახალ განვითარებას ცირე ბიზნესში, ტურიზმში. მივესალმებით ესეთ ინიციატივებს, რომლებიც ხარს დაუჭერენ ამ სეგმენტს, გააძლიერებენ მას და მის განვითარებაზე იზრუნებენ და ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა სახელმწიფოს და კერძო სექტორის პარტნიორობით და ბანკები, TBC ბანკი მზად ვართ, რომ მივიღოთ აქტიური მონაწილეობა ამაში და ჩვენ ისედაც დიდი მხარდამჭერი ვართ ამ სეგმენტის და ამ პროდუქტსაც აქტიურად გამოვიყენებთ, რომ გავაგრძელოთ მათთან ჩვენ კლიენტებთან თანამშრომლობა. დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის, ალბათ მცირე საშუალო ბიზნესისთვის, განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რომ ინიციატივა, რომელიც წამოვიდა ეკონომიკის სამინისტროდან საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით, ეს არის ალბათ ერთ-ერთი კარგი კომპონენტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისათვის. ჩვენ პროგრედიტ ბანკი უკვე დიდი ხანი ამ პროექტში ვარ ჩართული, რომელიც ევროპის საინვესტიციო ფონდიდან მოდის, გამოცდილება გვაქვს, საკმაოდ მაღალი ათვისების დონე გვაქვს საქართველოს ზოგადად და მათ შორის პროგრედიტს. ეხა ეს ახალი ინიციატივა, რომელიც სახელმწიფოდან მოდის, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად დაეხმარება ამ სეგმენტს და ხელშეუწყობს განსაკუთრებით ტურიზმის მიმართულებას და წარმოების მიმართულებას.